აი, დევით. აი, ვარჩნევ. საკმაოდ ნაყოფიერი ვარჯიში გამოდგა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დაღლილები ვიყავით. Კარგად ვართ, ფიქრობ, რომ კარგად ვართ მომზადებული მეტოქე გუნდისთვის. ტაქტიკურად კარგად შევისწავლეთ, როგორც ინდივიდუალურად მოთამაშეებს კარგად შევისწავლეთ და ფიქრობ, რომ მოვიმზადეთ, რომ კარგი შედეგი ვაჩვენოთ. რაც შეეხება ვარეზეს, საკმაოდ კარგი გუნდია, ისტორიული გუნდია, ძლიერი გუნდი არის. სერიას გუნდი არის და კარგი მოთამაშეებით არის დაკომპლექტებული NBA-ის მოთამაშეებით და საკმაოდ მაღალი დონის მოთამაშეებით, თუმცა ფიქრობ, რომ ჩვენ კარგად მომემზადეთ და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ კარგი შედეგი დავაფიქსიროთ და დავამარცხოთ. თამაშ წინა ვარჯიშმა კარგად ჩაიარა. ბიჭები მზად არიან, ნიშნავენ თამაშისთვის, მოიხსენებათ ჯგუფში ერთნაირად ვართ. მოგებაწაგებებით და ძალიან მნიშვნელოვანი მატჩია. ბიჭები მოტივირებულები არიან ყველა, რომ მაქსიმუმი დავდოთ 100%. მეტოქე იტალიაში ერთ-ერთი საუკეთესო გუნდია. რთული მეჩი გველოდება, მაგრამ ჩვენ სისტემას თუ მოყვებით, ყველა გუნდთან შეგვიძლია და მოგება. დავასრულეთ ბოლო გენერალური ვარჯიში ვარეზესთან თამაშის წინ. გავიარეთ ის დეტალები, რაც კონდა ვიდეო განხილვაზე და ვფიქრობ, რომ დღეისთვის გუნდი მზად არის მაქსიმუმი გააკეთოს მოედანზე, მაქსიმალურად იბრძოლოს და ნახოთ როგორ დასრულდება, იმიტომ რომ ვიცით, რომ ვარეზე მაღალი დონის გუნდია, სერია 100 გუნდი არის და ძალიან რთული იქნება, მაგრამ ფიქრობ, რომ მზად არის გუნდი იმისთვის, რომ კაი კალათბურთი ვითამაშოთ და არაფერი არ დავთმოთ მოედანზე.